ოპერატორებო უკვე. გილოცავთ დღევანდელ დღეს, იმიტომ რომ ახალი ლამაზი ინფრასტრუქტურა შემატა სამეგრელოს. და მე მინდა მადლობა უთხრათ თითოეულ არქივარიუსს. ჩვენს თანამშრომლებს. ძალიან ბევრი წლის მანძილზე სახიფათო პირობებში ინახებოდა სამეგრელოს დოკუმენტური მეხსიერება. რეგიონებში ოციანი წლებიდან ინახება ჩვენი სამეგრელოს სოფიების დოკუმენტური მეხსიერება იქნება ეს სოციალური ცხოვრება, ეკონომიკური ცხოვრება, კულტურული ცხოვრება. ეს ინფრასტრუქტურა, რომელიც არის ნათელი და თანამედროვე სამეგრელოს რეგიონულ დოკუმენტურ მეხსიერებას ეყოფა კიდევ 20-30 წელიწადი.